Ce eheba omi strategie, batonul Mihailu. Ce bașta bești liberom, sam hedro, da politicul Rihanzuaneluba, am proceseps ganshoe bulot hedawen. Șegit zliet a guihsnat, rașim dgomareops, zelenskis midgomebi, da motivația, dar am dat arsebops consensusi politicul, da sam hedro, Rihanzuaneluba, șoris strategiul hedos. Gamarjobat, ძალიან დიდი სიმპათიით ვესაუბრები ქართველ მეგობრებს, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ძალიან ბევრი საერთო გვაქვს ჩვენ უახლეს ისტორიაში და გვესმის ის პრობლემები, რომელიც ეხება ჩვენ ქვეყნებს და მოგახსენებთ თავიდან სტრატეგიული ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა მიმდინარეობდეს სამწუხარო თომი, არ არის განსხვავებული არც პოლიტიკური და არც სამხედრო ხელმძღვანელობის toalet, da, ჩვენ cargat, cargat guesmist, ruset va organiza da tacticuri, da marțheba, da e tuigi darceba, ჩვენი teritorii, nacilze, obigagzeldeba, da usrulebla, schadasco pormit, camzoebis periode, bite ჩვენ cargat guesmist. Kitho e schwanaeria, midis mudmi discusie bi, uzenaesi, umaglesim, tower sardlobis, officis, toal sazrisit, turogorunda cari martos, S-a bzolom okmedebebi, beuri, guadzlev, ჩვენ rčevas, o gadavide, strategiul, tavdasuaze resurse bi moagrovot, da rusetis, eso ta uzaura džgers, rusetis federacija amdros, aktiura, devs puls, samhedro, carmoj bači, stilov sankcije, zgordi auvaros, stilov mi igos damatebiti raketebi, bombebi, mi igos magalitati, se tko je ne bi dar gorcari Iran, inda čilo Korea, da agrovs resurse, მუდმივი მობილიზაცია სახორციელებს, რაც უფრო დიდი ხანი მიდის ომი, მით უფრო იქნება კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ ვის გააჩნია უფრო მეტი რესურსი. დემოკრატიული ქვეყნები ნელა იღებენ გადაწყვეტილებას, მერე სხვა დროს, რა თქმა უნდა, ეს სხვანაირად წარმოჩინდება, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები ევროკავშირში აქტიურად ახორციელებენ ინვესტიციას საკუთარ წარმოებაში, შეიძლება რესურსების თვალსაზრისით ჩვენ პარიტეტზე გავიდეთ, მაგრამ რაც უფრო დიდი ხანი მიმდინარეობს ომი, მით უფრო მეტი შანსია რუსეთის ფედერაცია გადაიქცევა სამხედრო ბანაკად, რომელიც ომით იარსებებს. ამიტომაც ნათელია, რომ ჩვენ გვაქვს საერთო ხედვა სტრატეგიისა, პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობის დონეზე და ჩვენ გვაქვს ზუსტად ისეთი გაგება, თუ როგორი ცვლილებები უნდა შევიტანოთ ტაქტიკურ მოქმედებებში, რომ უფრო ეფექტურად ჩანდეს. როგორი ცვლილებები? პირველი ის, რომ იმის გათვალისწინებით, რუსეთი რაოდენობით ომობს, ჩვენ აი ამ ომი, აი ამ რაოდენობრივი უპირატესობის განადგურებისთვის ჭირდება ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები, ეს პირველ რიგში დიდი რაოდენობით დრონები, მარტივი დრონები, მილიონზე მეტი, ეს მოგცემ საშუალებას, რომ მოვაქტინოთ ძირე და მსხვილი კალიბრის არტილერიის დეფიციტი. მეორე, გახლავთ შორი მოქმედების რაკეტები, რომელიც არ გაგვაჩინა ისეთი რაოდენობით, როგორც სურს, რაც მიგცემ საშუალებას მაქსიმალურად შევამციროთ რუსეთის ლოგისტიკური შესაძლებლობები ომის ხაზზე, რომელიც ძალიან გრძელია, თუ ლოგისტიკას გავგლიჯავთ, რუსეთს არ ექნება საშუალება რესურსები გადაისრულოს სწრაფად. და მესამე, რაც უკრაინას არ გააჩნია, ეს არის ავიაციო კომპონენტი. სამწუხაროდ რუსეთი ნაწილობრივ დომინირებს ჰაერში, მაგრამ ეს უკვე გამოიყურება ისე არა, როგორც ერთი წლის წინ. ჩვენ გაგვაჩნია ინსტრუმენტები, რომ გავანადგუროთ მოერიშე ვერტფრენები, ტაქტიკური ავიაცია და სტრატეგიული თვითფრინავებიც კი, როგორიც არის A-50 ან Tu-22. ჩვენ ასევე ჭირდება რადიოელექტრონული კონტროლის სისტემები, ეგრეთ წოდებული რებო, სხვადასხვა სისტემების, სხვადასხვა მოდიფიკაციების და ტრადიციულად ჭურვები. Da, kide vertical ჭურვები. Aes komponentebi. Da, გადაწყვეტილებები მართვასთან დაკავშირებით, რომელიც უნდა მივიღოთ, აი მის გარშემო მიდის დისკუსიები, რამდენად სწრაფად უნდა მივიღოთ ეს, როგორ უნდა მოხდეს კომბინაცია ამ ინსტრუმენტების, როგორი გადაწყვეტილები მივიღოთ სხვადასხვა ტაქტიკურ დონეზე, მაგრამ სტრატეგიული ხედვის თვალსაზრისით შემდეგ რა უნდა განვავითაროთ ფრონტის ხაზზე. აქ რა თქმა უნდა სრული ერთიანობაა პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობის წარმომადგენლებს შორის. გასაგებია ბატონო მიხაილო, ცხადია რომ პრეზიდენტ ზელენსკის მიმართ მაღალი მოლოდინია, არც ისა გასაკვირი რომ მას როგორც პოლიტიკოს სურს სამხედრო შედეგები იხილოს.
ისიც აშკარა რომ ომის მოგება არ არის 2 და 3 თვის ამოცანა. Როგორია ახლა უკრაინის საზოგადოების მოლოდინი? გაიზარდა თუ არა უკმაყოფილება? Არის თუ არა გადაღლა ცხადია და თუ ასია, რით პასუხობს ამ გამოწვევას პოლიტიკური ხელმძღვანელობა? Cargi kitwa ratkma unda ori omis celi tidi intensiobis es ar gakhlavt lokaluri omi es ar gakhlavt ise ro patara jgupis spets danishtulebis zalebis aibdzis es ari tidi intensiobis omi mashtaburi omia 1300 kilometria frontis khazi da samtsokharo chventvis am omshi monatsileobas unda igebdes titkis mteli sazogadoeba es aris samokhala es aris saerto სახალხო ომი, რომელიც მოიცავს, მოითხოვს რესურსებს მთელი საზოგადოებისა. Რა თქმა უნდა, ორი წელი ომის პირობებში ყოფნა გაურკვევლობით მომავალში იმ თვალსაზრისით, რომ არც არ მიდის, ეს იწვევს დაღლილობას, გაღიზიანებას, გარკვეულ გაღიზიანებას. Მაგრამ აქ ნათლად ხაზი გაუსვათ რას, რომ უკრაინაში დღემდე დომინირებს და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ომის ბოლომდე და ეს იქნება სამართლიანი ფინალი ომის, დომინირებს Arsi am omis, tu Rusetis Federația darceba aeset politicur. Comareobași s-a dat i dominirem. Politicuri elita, Putinis, politicuri elita, ratkma unda Ucraina sta nomi, ikneba tausurul lebeli, ikneba s-a etape biro gorisare. Tot hmet cels, ozda or cels, mesame me otche etape și leba, cam horțil de somi, aem etape și ori, sikneba, țuave, steloba, Rusetis Federației sa teroristului acte bi ceata ros propaganda tu ucrainii si ne amdec sva dasco proteste bi agoros da ce am gwesim is tu e somi ehla ar das rulda atle ule bi she izleba gagzal da se somi da mi uheda va dagli lobisa ce auci lebeli a sami ram rom mi uidot finalam de amomi še sabam is finalom pirul rik și isrom ce am guax paus partnere bi riti toalsa ce am gwizlia restructurizația ucrainii samhador mărțo lobis da არა მხოლოდ ჩვენი არამედ დემოკრატიული ბანაკის რომ კონდეს შესაბამისი რესურსები, მსგავსი რესურსები რაც უძ ფედერაციას გააჩნია, ეს ერთი მეორე, ჩვენ უნდა გავატაროთ აუცილებელი ფსიქოემოციონალური სამუშაო ქვეყნის შიგნით, რათა ხარი დაუჭიროთ ხალხს, რომ საჭიროა ამ ომში სამართლებრივ ფინალამდე მისვლა, თუ გჭირდება სუვერენული სუბიექტური უკრაინა, რომელიც იქნება დამოუკიდებელი თავში და საგარეო პოლიტიკაში რუსეთის ფედერაცია პირდაპირ სხვადასხვა ჩინოვნიკების პირის აცხადებს და პუტინის სუბიექტის მხრიდან არის განცხადება, რომ რუსეთი არ მისცემს უკრაინას გააჩნდეს შიდა და გარე დამოუკიდებელი პოლიტიკა და მესამე შემადგენლობა გახლავთ, მესამე შემადგენელი ნაწილი გახლავთ მაღალტექნოლოგიური იარაღი. რუსეთთან რაოდენობრივად ვერ იბრძოლებ, მიუხედავად იმ რუსეთის განცხადების რომ რუსეთს ყავს მაგარი არმია და სამხედრო კომპლექსი, იგი ომობს ისე, როგორც 50-იან, 60-იან წლებში ვარჯიშობდა და 40-იან წლებში იგი დიდი რაოდენობით ძველი საბჭოთა ტექნიკით იბრძვის და აი ამ რაოდენობით უნდა რომ დააღჭოს უკრაინა. Და ეფექტურად რომ ვიბრძოლოთ ომის ამ ეტაპზე, საჭიროა რომ პარტნიორებთან ერთად მივიღოთ გადაწყვეტილება, რომ მოხდეს გაჯერება უკრაინის დიდი რაოდენობით მაღალტექნოლოგიური გადაწყვეტილებით, რომ გადაწყვეტილებების გადადება არ მოხდეს. შეგახსენებთ, რომ ერთი წლის წინახევრის წინ მუდამ ხდებოდა გადადება გადაწყვეტილების, რომ უკრაინას მიეწოდოს ესა თუ ის იარაღი და ეს დროულად მოხდარიყო, ომის ხაზზე სიტუაცია იქნებოდა აბსოლუტურად განსხვავებული, იმიტომ რუსეთის ფედერაციას არ გააჩნია ინსტრუმენტები შესაბამისი თავისი სიკვდილიონობით და სიზუსტით ნატოს იარაღის ანალოგიის. Amași absolutul de gata, mă bit, da. Ce în auzul ăla mă obrundebit, partnerul ăla, da, sau letis, soga de da, sau lui Sam Haros, rol, sam borot, eba, sam dapir, ispire, bași. Mă nam de ram de nimic concret, ulic, itua, minta, da, ghisuat, ese heba, il sam uzat, teksmetis, ceamog de bas, pelgoroci. Rogoria bolo, mona ceme, vida, kievis poziția, ramuhta, sinam duile și tu dat ginda, ikunentuara, ik, ukraineli, tvoie biromel, zgad mo haudat, ratipis operația, iko, zoga, da, და არის თუ არა მართლაც დიდი რაოდენობით მსხვერპლი უკრაინელ ტყვეებს შორის.
Pirul rikshi, Ucrainis poziția a resursulele, ce-n mouit hot sarcher so gamodzieba sagnishuli incidentis, imitorom amjama ce-n argagochini aravitari monatsemi, romelis moksem sachvaleba zusta davadginot, vin imqopeboda il 76-chi romelis iqo chamogdebuli, sabrzolo mokvedebebis zonashi da iqo samkhedro satransporto titrinavi, romelis muldam atsvida sabrzolo velze raketeps umbareps ჩვენ არ გაგვაჩინია მონაცემები ვინ იყო ამ თვითონავის ბორძე რუსეთი წლომას არავის არაძლევს ჩვენი თავზეროა ცდილობს მიიღოს სურათი თუ რა მოხდა მაგრამ მასშტაბური გაგება იმისა თუ რა მოხდა არ გაგვაჩინია გარდა რუსეთის პროპაგანდისტული განცხადებებისა მათ ეს გამოიყენეს გაეროს უშიშროების საბჭოზე გამოსვლისას არავინ არ შეაფასა სამართლიანობა მათი სიტყვების იმიტომ რომ დობა რუსეთის ნებისმიერი განცხადების მიმართ და უცნაურია რომ ვინმე შეიძლება ენდობოდეს რუსეთის ფედერაციას. Უკრაინა მოითხოვს რომ ჩატარდეს საერთაშორისო გამოძიება პირველი მეორე. Უკრაინა ითხოვს რომ საჭიროა ნებისმიერი მტკიცებულება თუ ვინ იმყოფებოდა ბორძე. Რომ ჩვენ გვესმოდეს რომ რეალურად მოხდა თუ არა ეს და მესამე შემადგენელი ნაწილი გახლავ ხას უსვავ ინციდენტი მოხდა ბელგოროდის შემოგარენში. Ეს არის ბრძოლის ველი, ბრძოლის საბრძოლო მოქმედებების ზონა, ეს არის სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი, რომელიც იყო იდენტიფიცირებული როგორც გადამტანი რაკეტებისა და ჭურვების. Magar realurat, sando monacemebi, ramo rahteboda, risi gada ta nahteboda, visi gada ta nahteboda, arga guacini. Ai am cui rași Ucraina și chide ori cartueli mebzoli da igupa sam suharot. Azovstavlis mțueli, cartueli Zahar Nuniashvili, ramdeni medhiscin, tvoie obidan ga tavi suples, hadia ucrainel, tvoie ptan erta dismachori siho. Homaricit chide ramdenia cartueli rusetis tvoie obași. Șeguidzlia da usua da sec itua, ați armeu stuara ucrainis heli supleba, salte statisticas, da usua etnicuri și madgen lobis cuthitați, ucrainism hridan mohodril tvoie pșoris. Კარგი კითხვა. Მე ვიცი რომ საქართველოს მხრიდან ძალიან ბევრი მაღალი დონის მოხალისე იღებს ჩვენ ომში რუსეთის ოკუპაციური დაჯგუფების წინააღმდეგ მონაწილეობას ბრწყინვალედ მოქმედებენ ბრძოლის ველზე ქართველები. Ჩვენ ეთნიკურ ანალიზს არ ვაწარმოებთ ვინ არის ტყვეთ, ჩვენ გვინდა ყველას განთავისუფლება, ჩვენ გვარები ვიცით ყველასი, მაგრამ არ ვაცხადებთ რომ ესეთი ხალხია ტყვეთ, იმიტომ რომ უნდა მივიღოთ მტკიცებული ლება რუსეთი არ ყოველთვის არ გვიდასტურებს ამა თუ იმ გვარდა სახელს იდენტიფიკაცია იმ ადამიანებისა ვინც თქვენ არის აყვანილი ძნელი პროცესია მაგრამ ხას უსვავ რომ ყველა ვინც მონაწილეობას იღებს უკრაინის ხარეზე ომში და თქვენ ჩავარდება ჩვენ შეგვაქვს სიებში ისინი და აქტიურად ვცდილობთ გავანთავისუფლოთ ყველა სიაში ის ადამიანი ვინც იბრძოდა უკრაინის ხარეს გვინდა ყველა გავანთავისუფლოთ ეთნიკური წარმოშობის გარეშე არ აქვს მნიშვნელობა აქვს ადამიანს თუ აქვს ნებართვა უკრაინში ცხოვრების იგი აბსოლუტურად ლეგალურად იღებს მონაწილეობას უკრაინის ომში და ხას და კიდევ შენიშნავს დაუბრუნდები რომ ქართველები რომლებიც იბრძვიან უკრაინის ხარეს ძალიან მაღალ ეფექტურობას გვაძლევენ და გვახალისებენ ბრძოლაში. Რა შეიძლება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსულ სამხედრო აქტივობას? ოჩამჩირე მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში. Ჩვენ რამდენჯერმე მოვისმინეთ უკრაინის სარდლობის განცხადება, რომ მტერი ყველგან მიზანია, სამიზნია. Მათ შორის საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზეც. ეს საკითხი ცხადია ჩვენ ძალიან გვაშფოთებს საფრთხის მრავალი კომპონენტის გათვალისწინებით. Რა შეგიძლიათ უთხრათ საქართველოს მოქალაქეებს ამ მხრივ? Რა თქმა უნდა, საქართველოს ტერიტორია ნამდვილად არ გახლავთ ის ტერიტორია, სადაც ჩვენ შეგვიძლია დარტყმა განვახორციელოთ. Ჩვენ ისედაც ძალიან დიდი ტერიტორია გვაქვს, სადაც უნდა განვახორციელოთ დარტყმები, მათ შორის ნარჩენები რუსეთის შავი ზღვის ფლოტისა, რომელიც ყირიმის ტერიტორიულ წყლებშია. Ეს არის ჩვენი პრიორიტეტები, ჩვენ აქ ვიმუშავებთ. Საჭიროა ისეთი არსებობს ისეთი სამიზნეები, რომელიც საჭიროა ნაწილობრივ დაანგრიო რუსეთის ტერიტორიაზე. Ჩვენ ვიმუშავებთ ამ
მიმართულებით, მაგრამ საქართველო მიუხედავად იმისა, რომ არის რუსეთის ოკუპირებული ტერიტორიები გაჩინია, ეს არ არის ჩვენთვის სამიზნე და ჩვენ შვიდათ უნდა იყოს საქართველოს მოსახლეობა. Პრიორიტეტი უკრაინისთვის გახლავთ, განადგურდეს რუსეთის ინფრასტრუქტურა ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. Დიდი მოცულობა სამუშაოში 24 წელს ეს მაჩვენებელი გაიზრდება. Ჩვენ ნახავთ მინ უფრო დიდ რაოდენობით რუსეთის ტექნიკას განადგურებულს რუსეთის ფედერაციისა, თუ იგი შორს იმყოფება ფრონტის ხაზიდან. Ფიქრობ, რომ 24 წელს ჩვენ ნახავთ ასევე განადგურებას შავი ზღვის ფლოტის ნარჩენების, რომლითაც რუსეთი ემუქრებოდა ყველას დიდი ხნის განმავლობაში და თვლიდა მას დაუმარცხებლად. Ხედავთ თქვენ, რომ 25-30 ფლოტისა ამ ფლოტისა უკვე განადგურებულია და განადგურებულია ახალი ხომალდები, რომლებიც ახალი შემოსული იყო მოქმედებებს საბრძოლო მოქმედებებში. Უკრაინა გააგრძელებს ამის კეთებას და ჩვენ დავანგრევთ სამხედრო ინფრასტრუქტურას, რომელიც იმყოფება მთლიანად სამხედრო ინფრასტრუქტურას, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზეა, ოკუპირებულ ყირიმის ნახევარკუნძულზე და ის, რაც განლაგებულია უკრაინის ყირიმის ტერიტორიულ წყლებში. გასაგებია. ბატონო მიხაილო, მიხეილ სააკაშვილი, უკრაინის მოქალაქე, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, ის კვლავ რჩება პატიმრობაში საქართველოში. Რამდენად ობიექტურია შთაბეჭდილება, თითქოს კიევისთვის მისი ბედი ნაკლებად პრიორიტეტული გახდა? Არა, კატეგორიულად არ დავეთანხმები. ბატონ სააკაშვილის ბედი ჩვენთვის პრიორიტეტულია. Საგარეო საქმეთა სამინისტრო პერიოდულობით, ალბათ კვირაში ერთხელ უკავშირდება საქართველოს ოფიციალურ ხელისუფლებას ამა თუ იმ მოთხოვნით და პრეზიდენტი, უკრაინის პრეზიდენტი მრავალჯერ აცხადებდა იმას, რომ იგი ითხოვს, რომ საჭირო იყოს არა შეიძლება თუ არა პოლიტიკური შორს მხედველობა იყოს ნაჩვენები, არამედ ჰუმანიტარული მიდგომა, რომ გაშვებული იყოს ბატონი სააკაშვილი არა უკრაინაში, მაგალითად, არამედ მესამე ევროპულ ქვეყანაში, რომ მიიღოს მკურნალობა, მან გაიარს მკურნალობის კურსი. მე მესმის, ეს ფენომენია ჩემთვის რაღაც ამოუცნობი, მესმის, რომ აქვს ეროვნული გზავნილები ქართულ ოცნებას იმის თვალსაზრისით, თუ რომელ კავშირებში უნდა გაწევრიანდეს საქართველოსთან, უნდა ქონდეს პარტნიორული ურთიერთობები, მაგრამ მე მესმის, რომ ეს არის აბსოლუტურად ისტორიულად არასწორი სტრატეგია პრეზიდენტ სააკაშვილთან დაკავშირებით. ისტორია უნდა წერდეს, რომ პრეზიდენტ სააკაშვილი არ უნდა იმყოფებოდეს ქართულ ციხეში და იგი შეიძლება გაშვებულ იქნას ნებისმიერ ქვეყანაში, რომ ჩაუტარდეს შესაბამისის მკურნალობის კურსი. მე ყოველთვის ამას გაუსვავ ხაზს და ყოველთვის ვიტყვი, რომ უკრაინა ძალიან დაინტერესებულია იმაში, რომ ბატონი სააკაშვილი სრულიად იყოს განთავისუფლებული და შემდეგ რომ შეეძლოს თავისუფლად ყოფნა და არა პატიმრობაში. ისტორიული სამართლიანობისთვის, იმისთვის, რომ საქართველოს ისტორია გამოიყურებოდეს ეფექტურად და სწორად, ეს იქნებოდა ძალიან კარგი მოქმედება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ახლა, როგორც ვიცი, მოხდა პრემიერის ცვლილება, როტაცია ქართული ოცნების რიგებში განხორციელდება. ღარიბაშვილი უხელმძღვანელებს ქართულ ოცნებას და კობახიძე დაიკავეს პრემიერის თანამდებობას და ძალიან სწორი იქნებოდა, ალბათ, მათი მხრიდან ჰუმანისტური ნაბიჯის, ჰუმანიტარული ნაბიჯის გადაგმა სააკაშვილის მიმართულებით. ამ შემთხვევაში გაკვირვებული ვარ თქვენი კომპეტენტურობით, ქართველი პოლიტიკოსების გვარების დამახსოვრებასთან დაკავშირებით, მაგრამ მინდა პუტინს მიუბრუნდი. ამ შემთხვევაში თავად სააკაშვილის პატიმრობაც პუტინისადმი ლოიალობის ერთგვარ გამოვლინებად აღიქმება, არა მარტო საქართველოში. რაც შეეხება პუტინს, რომელიც მიუხედავად ამ პროცესის ფორმალური ხასიათისა, წინასაარჩევნო კამპანიას აწარმოებს, რა მოლოდინი გაქვთ კიევში? აშკარაა, რომ პუტინი ისევ გამოიყენებს ომს მთავარ საარჩევნო აქტივად და ელით თუ არა, რომ რუსეთი კიდევ უფრო გააქტიურდება და გახდება მეტად აგრესიული ამ უახლოესი თვენახევრის განმავლობაში? Давайте здесь несколько акцентов. Вот и так, рандомными акценты гавакетот. Рандомными цами даубрунда батон Саакашвилс. Лоялობა და არალოялობა პუტინისადმი არატარებს არავითარ ევროპულ ისტორიულ მნიშვნელობას. საქართველოს გააჩნია ევროპული გზა. საქართველო მიემართება ერთიან ევროპულ სივრცისკენ, კულტურული ღირებულებებზე დამყარებული ფინანსური ცენტრისკენ. აი ამ გზაზე მნიშვნელოვანი
rares, unda imușa o randenime, șetstomază, cu adăză Didi, șetstom istu al sazărisit, unda, ca horțil de sa mușa, unda, ca șo bulic nas, sa ca șuli, da, mearuici, rusetze, ra gaulena ekne bamas, rusetic, sva naira tu cure, situația s rusetic, cirdeva, șe sadle blobe, bi cirdeva, rovigat sa mas daela paracos, sulesare, da, ce heba, rusetic, federații, sarceuneus, arar sebovs, arauitari, sarceuno, electoralul, procesii care ar sebovs, concurentul politica, ar fi candidate bisacă neba, i care se grețo de bulie, irzați politica, e sari pseudo arceu nebi, e sari sputinist, tau idan danișna, u come o tretu me hute oadi. Da, ar sebovs, clasicuri, autoritarul verticali, romel sa zgacinie, natlat gamu cotili, nacisturi ideologie. Da, amis, mi dana hoa, rugurs, concurenția ze dam care buli, sarceu no procesi, si sulelia, da, mesa mesa kitri. Omi იქნება თუ არა დომინანტური თემა რუსეთის მედიაში. Დიახ, ესეთი იქნება, მაგრამ ესე ძალიან სულელურად გამოიყურება ყველაფერი, რაც რუსეთს უკავშირდება. ხა წარმოიდგინეთ, რუსეთის ფედერაცია პუტინი იწყებდა რა სპეციალურ სამხედრო ოპერაციას 24 თებერვალს 2022 წლის. Მისი დაპირება იყო, რომ სწრაფად დაასრულებდა, გახსოვთ, როგორ იქცეოდა, როგორ ემუქრებოდა უკრაინას. Უკვე ორი წელია ომი მიდის. Rusetis Federația zliu zliobit, ședi srulia dangreul soplepși, romelsac, ekusit vecirdeba, rom aigos erti sopeli, ert sopeli, 500 metri dașorebit frontis hazidan. Aes aris is rad gadalahes, erti zlis gamolobași, 500 metri gaiares, srulia dangrie sopeli, da federalur arhebze, acolo ațhadebe, ramdenat sin midian, ucrainis, da porobis mizne Visto al sadis, magram. Arambo bendrom, are obneven, am uceulem, sunt sulia, da, da, carges, controle, șauzgus, acuatoria, ze, o zdati procente, șauzgus, flotis, sulia, ca cargau, control radio, locațiuri, controle, bisacioale, boze, chirim, istache, or consulze, rom, beuri rame, beuri tehnica, upet că debat. Sasa zgoro, teritorie, ze, brzoli, sueltan, anu, is, rasat, ați hadebdi, rom, sam tu ești, da, da, ciochebdi, cueganas, da, ce nehla, Garantia garantia mise Kurskis, Rostovis, Belgorodis, Brianskis, Krasnodaris Hares. Aradzleu, matu saptkoebis garantia, se suleluria, magram rusetisis, logikuri, azorneba, zalien didi problema. Da, ise nikit hoa suersoave, rogur mohda ise, rom itzgebdi samdgian, kamar džobaze, orientirebol, oms, ehla, arshegizlia, garantia mise rusetis, regionebis tel riks, aese rodaesuat kitkoa, ratkma unda, kandidat Putin, Pictiur, candidat Putin, pictiur ar ce nu s-a surcea tare, da. Magram. Vam lua me prea mas hoelas, getui trom, verhedau, vera uitar mizene, rom ruseti uproa naclebat agresiul licneba, rusetis federația, ucrainis teritoria ze, atarem s clasicul genocidis tipisoms, samuhalako, mosahleobis, kulilobistis, ihenem zalien did raudenobit, iarax, tausesmus ucrainis zalien did kalakeps, imas, impact sihenebs, rom samidan, 4000 kilometrande, ptosani, da, schoate pis rakete bi gaacinia, da, urtau samo kalako mosakleoba, serta dertia rasat saketebs, še udzlia gazardo, sintesio, bam, še tebe bis dia, magar mu graine, absolutu rat schoana irat gamo i kureba, imito rom, čuen, bolom de arago, kaše ne bulu, pčirdeba, da mate biti sisteme bi, čuen guak, raket saci na amdego, hair saci na amdego, tau dacu i sistema, čuen partner reptan nertat, Patriotebi, romelic hiper, gerit, kinjalebis tipis, rakete psatski čamu agdems, romelic ați putin ia ce ne vdă poelas, rusetis, federația ce udlia, raudeno briti, cenehi ganzardos, mobilize buli, uzarmazari raudenoba, asobit, ai juanonda, ga agzaunon, da i hoțon frontis hazen, șem de kideoasi, da amaton, da, se șem de. Sarcevno uiege bis dros, iseni, aeseti, sazarbazne, Horții șturme zgazdien. Ucraina, ucue, iți s-o gori mușau, samastan, ce am de magal tehnologii urga dat scoti lebe biro, ca un adgirot rusetis tehnica dat soț hali zalara ce i lebo prometa. Badlube, badno Mihail, eu sti am un curau pe asu hebistu, sta interviu zboloscen mi-u devart, vici trot cu indro șezodulia, tu e nu cu jahsenet, meram denet, rom tehnologii urgu pirate soba, arizalien, nișnolovani, ucrainistuis, ucrainișe era rebuli, țalebistuis, da, tsadia, tavat ucrainele bismu
mudume băstanertat, tastalot este actorul Hardac era secneba, gadam scoti mișnoloba. Casul cu ira spiruli, pozitivuri signali, miviret, telmam soplium, taușpal masam harom, imhrivrom, priuselși, gadat scada, grzeluadiani, didimotsulobis, pinasuri dahmare bis pakedis, mitodeba, ucrainistuis, ungretitski, gahtam, șetahme bis monacile, ertispreu, tumce americii și ertebuli state bis dahmare bis ahal pakete, shadia uprometa tauski. Deu gadam scoti mișnoloba, samhedro balansis struleba, stand dacă au și rebit. Gadat se măzdat cu un interviu, salem beuri cartoli ureps, maciori cu un ciprul platforme, zeda, ai magalitat batoni, ertertii batoni zaza, deudariani, suau sakma utrcel kithoas, romelic me mindarom, cu un stagi suada, gapa suhebinut. Amaze se izliba beuri ar sau brot maciori, cartul televizie, și magram, sul ismis se seti kithoebi, rom, rato mcelaus, da sau leti, dahmareba, samhedro dahmareba, zima štabit micodeba, ucrainistuis, romli saci roeba, არსებობს, რომელიც ბოლომდე გადაეხავდა, ასე თქვათ, ბრძოლის ბედს უკეთესობისკენ წაიყვანდა უკრაინისა და თავისუფალი სამყაროსთვის. Რატომ არ აწვდის თანამედროვე შეიარაღებას, ისიც მნიშვნელოვანია, რასაც აწვდის, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ დასავლეთს და შეერთებულ შტატებს და ნატოს კიდევ უფრო თანამედროვე თაობები შეიარაღება აქვს. Ხომ არ აკეთებს ამას იმისთვის, რომ აქვს სერიოზული შიშები, რომ თავად რუსეთში შეიძლება უკონტროლო სიტუაცია შეიქმნას. Ან მეორე ვარიანტი პროცეს ვთქვათ აგრძელებს საიმისოთ რომ თავად კრემლში განხორციელდეს ისეთი წვლილებები რომელიც შედარებით უმტკივნეულოს გახდის შემდგომ პროცეს რუსეთთან ურთიერთობის. Აი ამ ხრივ რა მოლოდინები გაქვთ დასავლეთთან განსაკუთრებით ვაშინგტონთან მიმართებაში და განსაკუთრებით აი ამ ძალიან რთული საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიის კონტექსში რომელიც ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარეობს. Карги китхва, რომ როგორ ჩანს თქვენი მაყურებელი ღრმად ფლობს გლობალურ პოლიტიკურ პროცესის რეალიებს, რამდენიმე ფაქტორი არსებობს, რომელიც გლობალურ პოლიტიკური ელიტების არასწორი ქცევას ხსნის, მათ ბოლომდე არესმით ის ყველა რისკები, რომლის გენერირებას რუსეთი ახდენს, რამდენადაც უსაურად არ უნდა ჟღერდეს, ბოლომდე არესმით თუ რუსეთი ესეთივე დარჩება, ესეთივე ფორმით შიდობა არ იქნება, იქნება და მსოფლიოში იქნება კონფლიქტები, ესკალაცია, იქნება საჭიროება მუდამ ფული ჩადო თავდაცვაში, ჯარის თავიდან აღჭურვაში და პროგრესიული განვითარება მსოფლიოში შეწყდება და გარანტირება სტაბილურობის რომელიმე პერსპექტივულ მომავალში შეუძლებელი იქნება. Ეს არ ესმით მათ, რატომ? Იმიტომ რომ წლების განმავლობაში 23 ათწლეული ყველა ცხოვრობდა რომ დიდი გლობალური ომი არ მოხდებოდა და თუ მოხდებოდა, მას არ ექნებოდა განსაზღვრელი მნიშვნელობა. Და ეს ელიტები ჩამოფორმირდებოდნენ აი ამ აზროვნების ტიპის თვალსაზრისით და აქედან გამოსვლა ძალიან ძნელია, მათ არ უნდა თუ არი თქვან. Царсуз ელიტები ფიქრობენ რომ იაფა შეიძლება დაბრუნდე ომის წინა სიტუაციაში და ცოტათი ოდნავ თუ გადაიხდი რაღაცას დარჩები იმ ცხოვრების რეჟიმში რომელიც ხდებოდა სრულ მასშტაბიანი შეჭრამდე და მე მინდა იმედი გაუცრო არ იქნება ომის წინა დრო ან რუსეთი წააგებს და ჩვენ შეგვიძლია გადაოხსინჯოთ გლობალური სოფლიო მოწყობის და სოფლიო წესრიგის რომელიც უფრო მეტად უზრუნველყოფს საფრთხეს ან რუსეთი არ წააგებს ომს და არავის არ ექნება არავითარი მომავალი, ყველგან იქნება ომები და ეს იქნება ცოტა სხვანაირად შეიძლება გამოსჩანდეს ეს ეს იქნება როგორც კონფლიქტური ჭიანჭველების აი ხროვა და რასაც ლაპარაკობდით, ლაპარაკობდით რუსეთის არმია და რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსი ეს იყო საფნის ბუშტი იმის განცხადება რომ გაჩი ერარაღი რომელსაც ანალოგი არ გააჩნია რუსეთი რაოდენობრივად ომობს ძველი საბჭოთა ტექნიკით აი ეს აღმოჩნდა რეალობა ასევე აღმოჩნდა რომ დემოკრატიული ქვეყნები რაც შეიძლება ნაკლებ ფულს დებდნენ სამხედრო წარმოებაში ამცირებდნენ ფინანსირებას საკუთარი არმიების იმიტომ რომ თვლიდნენ რომ დიდი კონფლიქტი სადაც საჭირო იქნება ძალიან დიდი რაოდენობის იარაღი იგივე ჭურვების იგივე რაკეტების და ისინი მიხვდნენ რომ ის იყო შეცდომითი სტრატეგია
strategia, საბჭოთა კავშირის ხრევის შემდეგ, ცივი ომის დასრულების შემდეგ, ყველაფერი არ დასრულებულა. იმიტომ რომ რუსეთმა არ აღიარა თავისი შეცდომები, არ წავიდა სასამართლო პროცესზე, რომელიც განჯიდა კომუნიზმს. Და რევანში აღება უნდა რუსეთ, საბჭოთა კავშირის უცნაურად არის აღდგენილი და უნდა რაღაცა დაიბრუნოს თავისი ვალები 91 წლისა. Da, ეს ბოლომდე ვერ შეაფასეს, არ აფინანსებდნენ თავიანთ არმიებს და ეხლა ცდილობენ გაზარდოს საბრძოლო არსენალები, მეოთხე შემადგენელი ნაწილი. აშშ-ზე თუ ლაპარაკობ, რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით მათ მძიმე და ესეთი ხისტი შიდა საარჩევნო კომპანია იქნება, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე არჩევნები იქნება, სასტიკი არჩევნები. Da, mai seni, și da politica s dominantă tchdian, da, și da politica უკვე ჭამს globalul intereseps Americii Șertebuli Statebisa. Ma ce uzlian datmont, sorblat gaigon, tavisi lideroba, rom, sa kai sa starto poziție bi daika on sa arceuno companie și este tavis dahstoeps, ucrainis conflictan mi marteba și israelitan conflictan mi marteba și. Imedi Macron, sor, gadați cu tine, vas migeben. Pentru că საარჩევნო compania gahlat situațiuri, da istoria, kideu gahlat istoria, da bolot cu națiilor și ehet amas, aris narcenebi, aim șiși sa ruseti sina, am dec ruseti didihnis gan malobaci dobda, debda puls, propagandis, falsadris ruseti monstri, a unda geșino de trimisi, atcum unda esi, arari, esari primitiuli, cu ehana, tehnologie, sire, da, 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 ნაწილები ტექნოლოგიური განვითარების დიდად არაფრის არ უნდა გვეშინოდეს გარდა რაოდენობის და ეს რაოდენობა უნდა სწორედ გავანადგუროთ. Მაგრამ ნარჩენი შიში მაინც არსებობს. Და ბოლო მაგრამ последняя по перечню, да, но Боло, чамонатвалში, მაგრამ არა ნიშნულობი. Რუსეთის ფედერაცია დიდი ხნის განმავლობაში კორუფციული შესაძლებლობები, კორუფციული ბიუჯეტები აშენებდა პრორუსულ ქსელს, სადაც შედიოდნენ ბიზნესები, ეროვნული ბიზნესები, სხვა ქვეყნებიდან კულტურული მოღვაწეები, ჟურნალისტები, პოლიტიკური მოღვაწეები, აი ეს პრორუსული ლობი, მიუხედავად ყველაფრისა, არსებობს, ცდილობს იმუშაოს ომის დასაწყისში ცოტა ხმა გაიკმინდეს, ახლა აქტიურად ცდილობენ წინიარონ, რაღაცა შედეგები გააჩნიათ. ულტრამემარჯვენე მხარეები ევროპაში იკავებენ პრორუსულ პოზიციას, ან ულტრამემარცხენე პარტიები, გერმანია რო ავიღოთ, ესეთი პარტია არის ულტრამემარცხენე პარტია, ვაგენკნე, ძველი ვაგენკნე, რომელიც აცხადებს, რომ პუტინის წინაშე მუხლებს უნდა დადგე, უნდა დაემხო. მაგრამ ეს თავის გავლენას ახდენს მედიაში, ჩვენ ამასთან დაკავშირებით უნდა ვიმუშაოთ და უკრაინა ცდილობს შეეწინააღმდეგოს ამას. Ძალიან დიდი მადლობა და ბოლო კითხვა მოკლედ თუ შეგიძლიათ გვიპასუხოთ. ჩვენ რაზეც დავიწყეთ საუბარი, ვახსენეთ გენერალი ზალუჟნი. Informațiile ვრცელდებოდა, მათ შორის დასავლეთის საკმაოდ სანდო მედია საშუალებებითაც. Თუ შეგიძლიათ დაგვიზუსტოთ, რა ფორმატი არის, უფრო სწორედ რა სტატუსში გრძელდება ეს ურთიერთობები, შეესაბამებოდა თუ არა ინფორმაცია სინამდვილეს იმასთან დაკავშირებით, რომ ქვეყნის მთავარ სარდალს უკვე მიღებული აქვს გადაწყვეტილება მთავარი შტაბის ხელმძღვანელის ჩანაცვლებასთან დაკავშირებით. Ამჟამად ყველაფერი ისე რჩება, როგორც მთელი ამ ორი წლის განმავლობაში იყო. უმაღლესი მთავარსარდალი ეს გახლავთ პრეზიდენტი ზელენსკი, მთავარსარდალი გახლავთ გენერალ ზელენსკი, გენერალი შაპტალა გახლავთ შტაბის მეთაური, შტაბის სარდალი. გადაწყვეტილებები არ იყო მიღებული, თუ იქნება საკატრო გადაწყვეტილებები მიღებული, ჩვენ ამას განვიხილავთ, მაგრამ ეს არის უკვე მეათე შემთხვევა, როდესაც აქტიურად ვახდენთ განხილვას გადადგომისა ან არ გადადგომის საკითხებს სხვადასხვა რანგის გენერლების. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო მიხაილო, ესეთი ამომწურავი ვრცელი ინტერვიუსთვის. Რა თქმა უნდა, უკრაინას გამარჯვებას გისურვებთ, თქვენ მხნეობას, გამძლეობას. ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი კომუნიკაცია გარე სამყაროსთან და მათ შორის ჩვენ შემთხვევაში ქართულ საზოგადოებასთან, რომელიც ყოველთვის ინტერესით განიხილავს იმ პოსტულატებს, იმ აზრებს, მოსაზრებებს, რომელსაც ჩვენი გადაცემების მეშვეობით ქართულ საზოგადოებას ვაწვდით. მადლობა, დაგემშვიდობებით. Спасибо.
До свидания.